PMG. Ինոս Աբախեթիս ռուբրիկის ძროა საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე დღეს ახალ სოციალურ პლატფორმას გაკვეცნობს. უკვე ერთი თვე არა აგროფეისჯი პორტალი შეიქმნა ფერმერების და დარგში მონაწილე ყველა რგოლის კომუნიკაციის ინფორმაციის გაზიარების და ეფექტური სავაჭრო ურთიერთობების ჩამოყალიბებისათვის. რისთვის და რა მიზნებით ფუნქციონირებს აგროფეისი ხუთენოვანი სოციალური ქსელი? ინოს აბახეთი მასპინძლობს პორტალის მთავარ კონტენტ მენეჯერს. ნინო, მოგესალმები და მესამე შესტუმარს. მოგესალმები, ანა, მივესალმები ჩვენ მაყურებელს. მართლა ძალიან საინტერესო პორტალია, როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ 21 საუკუნეში ყველაფერი თანამედროვე ტექნოლოგიებს უნდა ეფუძნებოდეს და განსაკუთრებით გაადვილდეს კომუნიკაცია რეგიონში მცხოვრები ადამიანებისთვის, არამხოლოდ იმ კუთხით, რომ მათ პროდუქცია აწარმოონ, არამედ მათ უნდა ქონდეთ საშუალება, რომ მარტივად მოახდინონ პროდუქციის რეალიზება, ესევე ყველა შეკითხვა, რომელიც უჩნდება ფერმერს, ქონდეს დროული ინფორმაცია. სულ თითქმის ამაზე საუბრობდით, რომ გამოწვევა ძალიან დიდი იყო, კომუნიკაციის ნაკლებობა არსებობდა და დღეს პრინციპში ეს პრობლემა ნაწილობრივ მოხსნილია აგროფეისიდან გამომდინარე. გულისხმობ ნაწილობრივ, იმიტომ რომ ბევრი რეგიონია კიდე და სოფელი ისეთი, რომელსაც ინტერნეტი ჩვენ და სამწუხაროდ დღეს არ აქვს, თუმცა აქვს ჭკვიანი ტელეფონები, ზოგან კარგად იჭერს, ზოგან საერთოდ ვერ იჭერს. ნაწილობრივ ეს პრობლემას ეხმარება, თუმცა ეს მხოლოდ ერთადერთი გამოსავალი, მე ვფიქრობ, არ არის, იქიდან გამომდინარე, რომ განათლება მაინც დეფიციტურია ჩვენ ქვეყანაში და სწორედ აგროფეისი უწყობს ხელს, რომ ონლაინ კონსულტაციები ქონდეთ ფერმერებს, მიიღონ ყველა ის ინფორმაცია, რომელიც მათ ჭირდებათ სახლიდან გაუსვლელად, მაგრამ კიდევ ერთხელ ხაზს გაუსმევ, რომ უფრო მეტი არის განათლების ინფორმაციის და ბაზართან წვდომის კუთხით გასაკეთებელი ჩვენ ქვეყანაში. რუსო, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან ეთერში მობრძანებისთვის. პირველი, ძალიან კარგი იქნება თუ შენ თვითონ ახსნი, ხა ალბათ დიდი ახსნა ჭირდება, რა ატომ გადაწყვეტეთ აგროფეისის შექმნა, თან რაღაცა ფეისბუქი და აგროფეისი თითქოს უკვე ისეთი გათანამედროვებულია, რომ ერთმანეთთან რაღაცა კარგ თანხვედრაში არის. იქნებ უფრო მეტი ინფორმაცია შენ გვითხრა, რა იყო ამისი მიზეზი? ხო, პრინციპში ის, რომ ჩვენ ყოველდღურად გვიწევდა ურთიერთობა ფერმერებთან და წლების განმავლობაში დაგროვილი ეს გამოცდილება, რომელიც უკავშირდება ყოველდღურ შეკითხვებს, ინფორმაციის დეფიციტს, სწორედაც რომ არაეფექტურ სავაჭრო ურთიერთობებს, კომუნიკაციის პრობლემებს, რა შეიძლება და გაკეთებულიყო 21 საუკუნეში, თუ არა რაღაც ონლაინ პლატფორმა სისტემური ხასიათის, რომელიც დააკავშირებდა ადამიანებს სხვადასხვა რეგიონიდან, სხვადასხვა ქვეყნიდან და უფრო ეფექტურს გახდიდა მათ ყოველდღურ საქმიანობას, უფრო გაამარტივებდა მათ საქმიანობას და ამიტომ გადავწყვიტეთ ჩვენ ეს მივმართეთ ერთ-ერთ დონორ ორგანიზაციებს, ორგანიზაციას, მცირე კავკასიის ალიანსების პროგრამას, რომელიც გვერდში დაგვიდგა და ორი წლის განმავლობაში ვიმუშავეთ პროგრამულ მხარეზე და სულ რაღაც ერთი თვე არაც გაეშვა ეს პორტალის ატესტო რეჟიმში და ვფიქრობთ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი დარეგისტრირდა, ის ვინც კი ჩართული არის სოფლის მეურნეობაში, სხვადასხვა რგოლში, სხვადასხვა როლში და ვფიქრობთ, რომ ეტაპობრივად წლის ბოლომდე დაახლოებით 400-500000 ადამიანს დავფარავთ მონაწილე რგოლს და უფრო ეფექტურ გახდება მათი საქმიანობა. ეს არ არის, მინდა აღნიშნო განსაკუთრებით, რომ მაყურებლისთვის ცხადი იყოს, ეს არის არავის საკუთრება, ეს არის საზოგადოებრივი პორტალი, პლატფორმა, რომელიც არის ყველასი იმისთვის, რომ მათ მიიღონ მეტი ინფორმაცია, ქონდეთ მეტი კომუნიკაცია, გაიმარტივონ სავაჭრო ურთიერთობები და ყველა სერვისი, რაც აქ წარმოდგენილია, არის უფასო მათთვის. მათ შეუძლიათ მოახდინონ საკუთარი პროდუქტის რეალიზება, დაუკავშირდნენ ბროკერებს, დისტრიბუტორებს, პირდაპირ სავაჭრო ქსელებს. ხშირად ჩვენ ქვეყანაში ახლა კარგად იცი ეს პრობლემა, ძალიან მოუწესრიგებელია შუამავლების რგოლის პრობლემა. ხშირ შემთხვევაში გლეხის და ფერმერის მიერ ნაწარმოები პროდუქტი საბოლოო ბაზრამდე საკმაოდ მაღალი ფასნამატით მიდის, არ არის სტაბილურობა სამხრივ და ვფიქრობ, რომ ერთის მხრივ დისტრიბუტორიც მოაწესრიგებს ამ პრობლემას, როდესაც ჭირდება სტაბილური მიმწოდებელი, განსხვავებული ნიშებიც მოიძებნება უკვე პორტალს, აქ შესაძლებლობა გაიფილტროს დარგის რეგიონალური ნიშნის მიხედვით, ესა თუ ის მეწარმე, ამა თუ იმ მიმართულებით, აქ არის გადამამუშავებელი საწარმო
იქნება თუ პირველადი პროდუქტის მწარმოებელი და დისტრიბუტორი იქნება სავაჭრო ქსელით უბრალოდ დაინტერესებული სუბიექტი, შეუძლია მოძებნოს კონკრეტული პიროვნებები ან პიროვნებათა ჯგუფი და მათ პირდაპირ დაამყაროს კომუნიკაცია და ვაჭროს ონლაინ სისტემით. ერთი რამ რო გავაკეთოთ ნათელი მაყურებლისთვის, იმიტომ რომ ხშირად ეს ონლაინ პლატფორმები რაც არის ერევათ და შემდეგ თუ რაიმე უხარისხო მიიღეს, ყოველთვის ავტორს ედავებენ. ანუ ძალიან სწორად მინდა რომ მაყურებელს ესმოდეს, ორი მხარე იქნება, დარეგისტრირდება ფერმერი, რომელსაც აქვს პროდუქცია, დარეგისტრირდება მყიდველი, რომელსაც შეუძლია იყიდოს, თქვენ ხართ უბრალოდ კომუნიკაციის და შუამავალი, ანუ თქვენ არანაირ პასუხისგებლობას არც ხარისხზე, არც რაოდენობაზე არ იღებთ. ეს არის და მის კეთილს მიზიერებაზე. ანუ ამ შემთხვევაში როგორ არის, ჩვეულებრივად მაყურებელს რო ცხადი იყოს, ნებისმიერი ადამიანი, რომელიც დაინტერესებულია რომ მოხდეს აგროფეისიდან ისარგებლოს მის საკომუნიკაციო იქნება თუ სხვა სერვისებით, რეგისტრირდება როგორც Facebook-ზე, ზუსტად იმავე დაახლოებით იგივე პრინციპით გადის რეგისტრაციას, რეგისტრირდება კონკრეტულ როლში, შემდეგ ირჩევს ვინ არის, ფერმერი არის, შეუძლია საბანკო სექტორით დარეგისტრირდეს და ასე შემდეგ ყველა, ანუ როგორც ეს ფერმერი და მის ირგვლივ შემოკრებული ყველა და ირიბად მოსარგებლე საქმეურნეობის, დიახ, რეგისტრირდებიან ეს ნი კონკრეტულ როლის მიხედვით და შემდეგ უკვე ამყარებენ ურთიერთობებს იმ ადამიანებთან, რომლებიც მათ აინტერესებთ. ჩვენ შეუძლიათ ატვირთონ ინფორმაციები, ფოტო მასალა, ვიდეო მასალა, ღონისძიებები, რომელიც დაგეგმილი აქვთ ან სურთ დაგეგმონ, გამოიწერონ ესა თუ ის ინფორმაციები კონკრეტული მიმართულებების მიხედვით. მე თუ არ ვთქვით, მე ფუტკრე და არ მაინტერესებს მე ცხოველების მიმართულება, მე მხოლოდ მე ფუტკრეობაში ჩართულ ინფორმაციებს გამოვიწერ და სიახლეების სახით მე მომივა ეს ინფორმაცია, როგორც ვთქვათ, Facebook-ს აქვს notification-ების სახით, ასევე შიდა შეტყობინებების სისტემა მუშაობს, რომელშიც თუ მე დავაგზავნი, მე შემიძლია შევქმნა ერთიანი შეტყობინება და დაუგზავნო სამიზნე ჯგუფს და ვინც არის რეგისტრირებული სამიზნე ჯგუფში, ყველას მიუვა ეს შეტყობინება, თუ მაგალითად ყიდი, ვთქვათ, ბიოლოგიურად სუფთა ხორბალს, იმით ნებისმიერ ინფორმაცია და დაუგზავნო ყველა დისტრიბუტორს, ყველა. ანუ მე შემიძლია რომ მოვნიშნო რა მაინტერესებს და მომივიდეს. და მიუ ასევე მიუვიდეს ეს შეტყობინება. ყველაზე მნიშვნელოვანი ერთ-ერთი პრობლემა, რომელიც მას ქვეყანაში დგას, ეს არის კომპეტენტური კონსულტაცია კიდევ ერთ-ერთი. ნუ სავაჭრო ეს ძალიან წამყვანი და მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ შეიძლება ვაწარმო ხარისხიანი პროდუქტი და უბრალოდ ბაზარი არ მქონდეს. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა არის, როგორ ვაწარმო ხარისხიანი პროდუქტი და მე ამაში მჭირდება კონსულტაცია. იქნება ეს აგრონომის, ვეტერინარის, სურსათ უნებლობის სპეციალისტის უბრალოდ ხარისხთან მიმართებაში და სტანდარტებთან მიმართებაში, ლაბორატორიული კონტროლი და ასე შემდეგ. ამასთან დაკავშირებით არის განსაკუთრებულად კარგად დაგეგმილი და მოგვარებული ონლაინ მიმოწერის ინსტრუმენტი სპეციალისტებთან, როდესაც შეგიძლია უბრალოდ დაწერო ნებისმიერ შეკითხვა და დააგზავნო სამიზნე სპეციალისტებთან და თქვა თუ არის პირობითად ამ მიმართულებით 50 თუ 100 სპეციალისტი რეგისტრირებული, ყველას მიუვა და მათი მხრიდან შემოსული პასუხებიდან აირჩევ საუკეთესოს ან შეხვალ მასთან კომუნიკაციაში ვისის დაგაინტერესებს. რაც ყველაზე მთავარია, როგორც თქვა ჩვენ ვირჩევთ ექიმს, როდესაც მივდივართ რაღაც კონკრეტული მიმართულებით სამედიცინო დაწესებულებაში და ვიცით ვის ვირჩევთ, შეიძლება უბრალოდ დავსირჩოთ, ვნახოთ ინტერნეტში, მოვიძიოთ ინფორმაცია ამა თუ იმ ექიმის შესახებ და ვნახოთ თქვა რა კონკრეტული ხარისხის მატარებელი და რა გამოცდილების, აქაც არის ეს ზუსტად ეს ინფორმაციული ხელმისაწვდომობა, ანუ მოვიკლოთ ინფორმაციასაც ვახდენ მომეწონება თუ არა. ესეც არის, შეფასების სისტემებიც არის, ვარსკვლავური და მოწონების პრინციპი და შემდეგ კვირის ბოლოს სისტემა ითვლის და გამოყავს თავარ გვერდზე კვირის საუკეთესო სპეციალისტი, ვინც უფრო იაქტიურა, კვირის საუკეთესო ფერმერი, ვინც ყველაზე მეტად მაღალი შეფასებები მიიღო და ასევე იყო აქტიური ჩართული კომუნიკაციაში და საუკეთესო მომსახურება, ვინც გაწია მომსახურება და ამანაც მიიღო თქვა საუკეთესო შეფასება, ამასაც ითვლის სისტემა და შემდეგ უკვე ესეთი გარკვეული ფორმულის სახით გამოდის და ჯდება მთავარ გვერდზე ფოტოთი, ვთქვათ, პირობითად ნინო იყო საუკეთესო ვთქვათ მომსახურების სფეროდან და გამოჩნდა ეს ადამიანი უკვე მთავარ გვერდზე. ანუ ექსპერტების საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი, იქიდან გამომდინარე რომ სადაც არ ჩავდივართ რეგიონში და ნამდვილად კარგად იცი ეს პრობლემა, რამდენად მნიშვნელოვანია ამა თუ იმ კულტურასთან თუ ცხოველთან მიმართებაში საუკეთესო ექსპერტის კონსულტაცია. ამ შემთხვევაში აქ წარმოდგენილი არიან დღესაც და კიდევ უფრო ძლიერდება ეს მხარე, იქნება წარმოდგენილი მთელი საქართველოს მასშტაბით ექსპერტები და მე თუ ცხოვრობ პირობითად ყვარელის რაიონ სოფელ გავასში, შემიძლია უბრალოდ სამეგრელოდანაც მივიღოთ ხელთან დაკავშირებით კონსულტაცია, ვთქვათ, იმიტომ რომ შესაძლოა იქ უფრო მეტი გამოცდილება აქვს სპეციალისტებს ონლაინ საშუალებით. ანუ ეს კომუნიკაციის თემა უკვე მოხსნილია, უკვე ტელეფონის გარდა, იქ რა თქმა უნდა სატატრელო ტელეფონიც მითითებულია, ელფოსტაც მითითებულია ამა თუ იმ ადამიანის, მაგრამ უბრალოდ შიდა შეტყობინების სახით შეიძლება უკვე კონკრეტულ სამიზნე ჯგუფს დაუკავშირდე, მიიღო ეს მათგან
რეკომენდაციები და უკვე მერე თავად გადაწყვიტო. Programat ce xuide matitan, asta e o lazem dishnul oan problem axirat. Chuan rad guitzav scholme de albat chen stalia didi gamut stile va gami martula bite saris pinian septan da gav shirabi chemo solishek it xobis. Chuan tan chemo solishek it xobis didi procenti it gas ras axam tipo programe bia ragnat imi bi goda pinian sebi rogor ma bi pawa. Es qala peri asta vekne mat armat genili mat che uzet pro zoga da tatser rome var tko desa da es permeri aus asis solis akoneli akada akwa lokalizabuli. Romel proyekt che mi igos manatsoba. Ara, tviton agzavnis ukve am shek it xvas da monishnavs vis ugzavnis. Ertis khri ფინანსები მესაჭიროება ყველა საბანკო სექტორს დავუგზავნი და უკვე საბანკო სექტორი იქნება გამომხმაურებელი ვთქვა და უკვე იქ წავა შეთავაზებების მხრივ შეხედავს ვთქვა რომელი ბანკი უფრო საუკეთესო შეთავაზებას მისცემს ბანკი იქნება მიკროსაფინანსო იქნება კონკრეტულ ლოკაციას აერჩევს და უკვე მათგან ეს შემოვა ასევე სახელმწიფო პროგრამებს მონიშნავს და სახელმწიფო პროგრამებთან მივა ასევე ჯგუფების მიხედვით შეიძლება ვთქვა იგივე თქვენი ასოციაციას წარმოადგენია თქვენი ასოციაციაში და ჯგუფებში შეიძლება ვთქვა ვინც მონიშნა რომ ის არის ფერმერთა ასოციაციის წარმომადგენელი შეიძლება ჰქონდეს რაღაც კონკრეტული შეკითხვა, იმიტომ რომ ყავს გამოცდილი ფერმერები და ფერმერი ფერმერს უზიარებდეს გამოცდილებას და მონიშნოს და დაუგზავნოს. ანუ როგორ არის ისეთ რომ ძალიან ბევრი ინსტრუმენტია. ძალიან ბევრი ინსტრუმენტია, ეს ინსტრუმენტები არის ერთხელ უნდა დაუჯდეს ადამიანი, ჩახედოს და მე ვფიქრობ რომ შემდეგ უკვე ძალიან აქტიურად გამოიყენებს და მიხვდება რომ ძალიან მარტივად შეძლებს დაძლიოს ესა თუ ის საკითხი ერთი ფანჯრის პრინციპით. ანუ ხილიან გაუსვათ შეიძლება გაყიდოს პროდუქტი, მიიღოს კონსულტაცია, დაგეგმოს ესა თუ ის ღონისძიება. ყველაზე ერთ-ერთი ძალიან მოქნილი ის არის გამოიწეროს აგრო და ვეთ კალენდრები. Და ჩვეულებრივად ის მუდმივად აუნთებს რომ ეხლა ესაა გასაკეთებელი და ახლა ეს არ იქნება ზოგადი. თქვათ თუ მაგალითად ანტიჰელმინთური დამუშავება ჩაატარეს, ეს არ იქნება ზოგადი, იქნება ძალიან კონკრეტული. რაზე ჩაატაროს, კონკრეტული სარეკომენდაციო საშუალებები რითი ჩაატაროს, მაგრამ ეს შეუძლია არ გაითვალისწინოს, რა თქმა უნდა, შეუძლია გაითვალისწინოს, იმიტომ რომ ეს არის პროფესიონალ მეცნიერთა ჯგუფის მიერ შედგენილი რეკომენდაციები, იგივე აგრონომიაშიც თუ ვეტერინარიაში შეუძლია გაითვალისწინოს, შეუძლია არ გაითვალისწინოს და უკვე ჩაეკითხოს შიდა ექსპერტთა ჯგუფს, რომ მე მაგალითად აგრო კალენდარში თუ ვეთ კალენდარში ვნახე ესა თუ ეს რეკომენდაცია, თქვა პირობითა ჭრახზე დამუშავება. ხო, მე მირჩევენ რომ ესა და ეს გამოვიყენო, ვარ ლოკალიზებული აქადაკ და ეს გამოვიყენო თუ მირჩევთ უფრო უკეთეს და მე ექსპერტები რა თქმა უნდა სხვადასხვა საერთებს ურჩევენ, იქ დისკუსიის ელემენტებიც იქნება შეტანილი, კომენტარის პრინციპიც არის. კიდევ ბევრი ეტაპობრივად ემატება სიახლეები, მაგალითად ხა მექანიზატორის ფუნქციაზე ვმუშაობთ, როდესაც ადამიანს შეუძლია მის ლოკაციაში უკვე დაინახოს რა მექანიზაციის ცენტრებია და უკვე ონლაინ დაუკავშირდეს და მოახდინოს ერთგვარი გამოწერა და ის შემოუერთდება სერვისს, ხო, ვინც შემოუერთდება, მაგალითად ეს სერვისი იქნება უკვე დაჯავშნილი მისთვის, იმიტომ რომ ხშირად ეს პრობლემას დგას რიგებია მექანიზაციის გამოყენებაზე, იქნება თავის ფასები წარმოდგენილი, ასევე აქტიური მუშაობა მიდის ონლაინ მაღაზიასთან დაკავშირებს, როდესაც ასევე შეუძლია კონკრეტული პროდუქტი იქნება ეს ვეტერინარული პრეპარატი თუ უბრალოდ ინვენტარი თუ ნებისმიერი რამ გამოიწეროს და ნელ-ნელა, ანუ რაც ყველაზე მთავარი ეს პროგრამა არ შექმნილა სადღაც უცხოეთში, არ არის დუბლირება, არ მომხდარა. ქართულია და კარგია. ქართული პროგრამისტების მიერ დაწერილი, ანუ ამ პროგრამის უკან დგას გუნდი, რომელიც მუშაობს, ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობს, თქმის და ცდილობს რომ დახვეწოს და უკეთესი პროდუქტი შესთავაზოს მომხმარებელს და როგორც თქვა გვინდა რომ ქართული ღვინო იყოს და კარგი და ჩანდეს სადღაც ქართული თაფლი, ასევე მოუწოდებ თქვა მაყურებელს რომ ესეც ქართულია, გამოიყენოს და გქონდეს ჩვენი ქართული სოციალური ქსელი ოღონდ საქმიანი და იყოს უფრო მეტად მოქნილი და მართლაც გამოადგეთ ყოველდღიურ საქმიანობაში. კიდევ ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალი, რაც მინდა დამემატებინა, ეს არის ის რომ ეს პორტალი ამ ეტაპზე არის ხუთენოვანი და ემატება უკვე ვფიქრობ თურქულის დამატებასაც. ეს ნიშნავს იმას, რომ სხვადასხვა ჩვენ რეგიონალური აზერბაიჯანული, რუსული, ინგლისური, ქართული და ახლა უკვე თურქული ინტერფეისიც გვინდა დავიწყოთ. ეს სრულად ინტერფეისი გამართულია. ნელ-ნელა ჩვენ უკვე აზერბაიჯანში ვიპოვეთ, ანუ ყავს გუნდი, რომელიც უკვე აზერბაიჯანურ რეალობაზე იმუშავებს, იმიტომ რომ ჩვენი მთავარი რეგიონალური სავაჭრო პარტნიორებიც გვინდა იყოს წარმოდგენილი ადგილზე და შიდა კომუნიკაცია ქონდეთ ადამიანებს. ოღონდ ამ შემთხვევაში საჭიროა ვისთანაც გააქვს ეს და გინდა რომ თქვა შენ შესახებ გაიგონ შენი პრეზენტირება მოახდინო. საერთოდ ეს პორტალი იმისთვისაც არის რომ საკუთარი თავის პრეზენტირება მოახდინო, უკეთ წარმოაჩინო, გაგიცნოს საქართველოში სხვადასხვა რგოლის წარმომადგენლებმა, ასევე შეიძლება უცხოეთშიც გაგიცნო და ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ იგივე აზერბაიჯანულ მოსახლეობასთან ქონდეს კომუნიკაცია, როგორც ჩვენ ეთნიკურ ასევე აზერბაიჯანში ჩვენი მთავარი პარტნიორი ვინც არის სომხეთში, თურქეთში და უკვე სხვა რეგიონალური ეს თქვა ჰაბივით შეიკრება
ხდება და ერთმანეთთან ძალიან კარგი კომუნიკაცია იქნება. მაგალითად, რო შემოდის თურქეთიდან რაღაცები, გვაქვს ხოლმე რაღაც კითხვის ნიშნები, შეგვიძლია პირდაპირ ვკითხოთ მათ დაუკავშირდეთ. მათი გამოცდილება გავიზიაროთ და ასე შემდეგ. ძალიან კარგი, დიდი მადლობა ესეთი კარგი ინფორმაციისთვის. ფიქრობ, ანუ ჩვენ ის გადაგვჩენია, რომ მოუწოდოთ ჩვენ მაყურებელს და დაინტერესებულ ადამიანებს, რომ ჩაერთონ აგროფეიში, ქართულია და კარგია, უფრო მეტი შესაძლებლობა არის, რომ გქონდეთ ინფორმაცია არამხოლოდ სოფლის მეურნეობაზე, არამედ სრულად ფლობდნენ ინფორმაციას, თუ რა ხდება ჩვენ, ასე ვთქვათ, მეზობელ ქვეყნებში. ხუთენოვანი პორტალი კიდე იმის საშუალებას მიცემს, რომ უფრო მეტი კომუნიკაცია არსებობდეს, უფრო მეტი, ასე ვთქვათ, ინფორმაცია გავიზიაროთ, იმიტომ რომ ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ პროფესიულ სწავლებაზე, ხშირად ვსაუბრობთ სწავლის, ესე ვთქვათ, დეფიციტზე და ყველაზე სწორი არის, როდესაც პრაქტიკული ინფორმაცია მოდის სწორედ ფერმერიდან და ძალიან მნიშვნელოვანი არის იმ ადამიანების გამოცდილება, რომლებმაც წლების წინ ეს ყველაფერი გაიარეს. ყველაზე მოკლე ინექცია კიდე საშუალებას გაძლევს იმისი, რომ უფრო სწრაფად განავითარო შენი ფერმერული მეურნეობა განათლების კუთხით. გარწმუნებულია, რომ ბევრისთვის ძალიან საინტერესო პლატფორმა და პორტალი იქნება, რომელსაც აქტიურად გამოიყენებენ და შედეგებსაც აუცილებლად უახლოეს მომავალში მოვიკითხოთ. მათ შორის ფერმერებისგან რა შთაბეჭდილებები აქვთ, რა გამოსადეგი ინფორმაცია მიიღეს და რა რჩევებს უზიარებენ ძირითადად ერთმანეთს. მადლობა ნინო ზამბახიძის და რუსთან გიგაშვილის, აგროფეიში პორტალის მთავარ კონტენტ მენეჯერ.